თემას საუბარს ახლა სტუმართან ერთად ვაგრძელებთ მერი დაუშვილის აქტატის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორის შემოგვიერთდა კაპიტან მერი მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო დავით. კაპიტან მერი, როგორ მიმდინარეობს აღწერა და ხო არ აწყდებიან დავუშვათ რაიმე პრობლემებს თქვენი სამსახურის თანამშრომლები? მოგახსენებთ, რომ ამ ეტაპზე აღწერა მიმდინარეობს 5 ნოემბრიდან დაიწყო. რაღაც ისეთი გარკვეული პრობლემები არსებობს, რომელსაც ჩვენ თქვათ სოციალური ქსელებიდან ვიგებთ. მთლიანობაში რასაკვირველია პროცესი დადებითად შემიძლია შევაფასო, რომ ნორმალურად მიმდინარეობს, მაგრამ არის რაღაცა რიგი პრობლემები, რომელიც უშუალოდ თქვათ რაღაცა გარკვეული ჯგუფის მოქალაქეებს უჩნდებათ. რამდენად მოცულობითია მიმდინარე საყოველთაო აღწერა, გარდა უშუალოდ მოსახლეობის დემოგრაფიული აღწერისა, კიდევ რა საკითხებს მოიცავს? დიახ, ზუსტად ამაზე მოგახსენებთ, რომ გარდა მოსახლეობის აღწერისა და რიცხოვნებისა და სქესობრივ ასაკობრივი ჭრილში შეფასებისა, ასევე მნიშვნელოვანია ჩვენი მოქალაქეების საცხოვრისის პირობების გაგება, მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობის მდგომარეობის, განათლების დონის, დაქორწინებული თუ არ არის დაქორწინებული აღსარებლობის, ეთნიკური წარმომადგენლობის გაგება და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ მოსახლეობის აღწერასთან ერთად ვეტარებთ სოფლის მეურნეობის აღწერასაც და სოფლის მეურნეობის აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავარკვიოთ. გასაგებია, საკმაოდ მოცულობითია ეს აღწერა, საინტერესოა რა უჯდება ბიუჯეტს საყოველთაო აღწერა? საყოველთაო აღწერა ბიუჯეტს უჯდება თითქმის 18 მილიონი ლარი. გასაგებია, თითქმის ერთი კვირაა, რაც მიმდინარეობს საყოველთაო აღწერა და გამოვლინდა, რომ კონფიდენციალური ინფორმაციაზე არის მოთხოვნა, როგორებიცაა მაგალითად ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საკითხები, სამსახურის შესახებ დეტალური ინფორმაცია და ასე შემდეგ. რამ გამოიწვია ასეთი ტიპის კითხვების ჩართვა აღნიშნულ კითხვაში? მოგახსენებთ, რომ კითხვარი სრულყოფილად შედგენილია გაეროს მეთოდოლოგიის მიხედვით. რასაკვირველია, კითხვარი მოიცავს კონფიდენციალურ მონაცემებს, მაგრამ კანონით დასაშვებია, რომ ჩვენ ეს ინფორმაცია მივიღოთ, ვინაიდან კანონით ვუზრუნველყოფთ იმას, რომ ეს ინფორმაცია იქნება კონფიდენციალური და არ განსხვავდება თითოეულ პირზე. ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ აღსარებლობას რაც შეეხება, თქვათ იგივე პრობლემებს მე შევახე. ხშირია შემთხვევები, როცა სოციალურ ქსელში გვიწერენ, რომ აღსარებლობას არ გვეკითხებიან და მე მინდა ყველა მოქალაქეს მოუწოდო, რომ კანონით არის დაცული ინფორმაციის კონფიდენციალობა, ითანამშრომლონ აღწერებთან, მიაწოდონ მათ ზუსტი და სრული ინფორმაცია და ნებისმიერი რაიმე გაუგებრობის შემთხვევაში ან ინტერვიუს პროცესში თქვათ უკმაყოფილების შემთხვევაში ჩვენ სამსახურს აქვს ცხელი ხაზი, მე შემიძლია ვთქვა ნომერი 260 1160 დაგვიკავშირდნენ და ჩვენ ზუსტად იმისთვის ვართ, რომ ნებისმიერი კონკრეტული ფაქტი თუ რაღაცა უკმაყოფილება იქნება, აღმოვფხვრათ. როგორ უნდა იცნოს მოსახლეობამ თქვენი წარმომადგენლები იმისათვის, რომ დავუშვათ სხვა ადამიანებმა არ ისარგებლონ აღნიშნული აქციით? კი ბატონო, მოგახსენებთ, მე სწორედ ამიტომ წამოვიღე ეს კეპი, რომელიც აუცილებლად უნდა ეხუროს აღწერს. აუცილებლად ექნება ბეიჯი, რომელიც ძალაშია პირადობის მოწმობასთან ერთად და შეუძლიათ მოთხოვონ პირადობის მოწმობა თუ მათ ეჭვი შეეპარებათ და მათ აუცილებლად ეკეთებათ აი ესეთი ჩანთა, რომელშიც არის სწორედ კითხვარები მოთავსებული. გასაგებია, რამდენად არის სავალდებულო საყოველთაო აღწერაში მონაწილეობის მიღება? კანონი არ ავალდებულებს მოქალაქეებს ამას იმდენად, რამდენადაც არ ითვალისწინებს არავითარ სანქციას თუ მოქალაქე უარს განაცხადებს აღწერაში მონაწილეობას. კი ბატონო, სანქცია რასაკვირველია არ არსებობს, მაგრამ კანონი ავალდებულებს ყველა მოქალაქეს, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს, ეს იქნება საქართველოს მოქალაქე თუ უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომ ჩაერთოს აღწერის პროცესში და მიიღოს მონაწილეობა მოსახლეობის აღწერაში. და რამდენად მნიშვნელოვანია ამ აღწერის შედეგები სოციალური და ეკონომიკური თვალსაზრისით? მოგახსენებთ, რომ აღნიშნული პროცესი არის სწორედ უნიკალური, რომელიც შექმნის სახელმწიფოში არსებული ვითარების სურათი იქნება რეალურად. მე კიდევ ერთხელ გავუსვებ ხაზს, რომ კონფიდენციალობა დაცული იქნება და სწორედ აი იმ ინდიკატორებით, რომელიც აი ამ კითხვის შედეგად საბოლოო ჯამში უკვე აღწერის ჩატარებიდან 18 თვეში გამოქვეყნდება, სახელმწიფოსთვის იქნება პირველ რიგში პრიორიტეტების განსაზღვრისთვის უმნიშვნელოვანესი პარამეტრები. და ინვესტორებისთვის რამდენად საინტერესო იქნება აღნიშნული ინფორმაციის? იცით, ნაწილობრივ რასაკვირველია ინვესტორებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, თუნდაც უმცირეს ტერიტორიული ერთეულების ჭრილში ეცოდინებათ, თუ რამდენია ვთქვათ დასახლებულთა რაოდენობა. ანუ ძალიან ბევრი პრიორიტეტის განსაზღვრა და ნებისმიერი ამ მონაცემის მომხმარებელი მე შემიძლია თამამად გითხრათ, რომ აბსოლუტურად ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელი შეიძლება იყოს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მერი დაუშვილის აქტატის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, გამოშვებას კი სოფლიო ეკონომიკური სიახლეებით ვაგრძელებთ.